მთავრობის მეთაურის განცხადებით არსებობს სურვილი, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობა სუფთა ფურცლიდან განახლდეს. ირაკლი კობახიძის თქმით, რაც უფრო მეტად დასუსტდება დიპ სტეიტი, მით მეტია პერსპექტივა, რომ თვისებრივად გადაიტვირთოს ურთიერთობები საქართველოსა და ამერიკას შორის. არსებითად ურთიერთობების თვისებრივი გადატვირთვა იქნება დამოკიდებული დიპ სტეიტის დამარცხებაზე. თქვენ გახსოვთ ტრამპის ცნობილი სიტყვები, ან ამერიკა დაამარცხებს, განადგურებს დიპ სტეიტს, ან დიპ სტეიტი განადგურებს ამერიკას. ხო, ეს ორთა ბრძოლა მიმდინარეობს. საბოლოო ჯამში, რაც უფრო მეტად დასუსტდება, ნუ დიპ სტეიტი რამდენად შეიძლება განადგურდეს, არ ვიცი, იმიტომ რომ აქ საუბარია სერიოზულ ძალაზე, რაც უფრო მეტად დასუსტდება დიპ სტეიტი, მით უფრო მეტია იმის პერსპექტივა, რომ თვისებრივად გადაიტვირთოს ურთიერთობები საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. ჩვენ გვაქვს გაკეთებული საჯარო განცხადება არაერთხელ პირადად მე, რომ ჩვენ გვინდა სრულიად სუფთა ფურცლიდან განვაახლოთ სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. უფრო მეტი ჩვენ ვამბობთ, რომ თუ მანამდე ეს იყო არსებითად ფურცელზე არსებული სტრატეგიული პარტნიორობა, ჩვენ გვინდა რომ გქონდეს კონკრეტული გზამკვლევი ამ პარტნიორობისთვის, სადაც აისახება კონკრეტული სარგებელი ორივე სახელმწიფოსთვის, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, ასევე საქართველოსთვის.